გამარჯობა მეგობრებო, მოგესალმებით. ეთერშია თავისუფალი პოდკასტი თავისუფალი ადამიანებისთვის. ეს არის ნებას პოდკასტი, რომელსაც ასე ვთქვათ, გაუძღვებით, წავიყვანთ, ვილაპარაკებთ მე ნიკა წერეთელი და თამაზ ტუღუში. თამაზ ტუღუში არის ფსიქოლოგიის მაგისტრი, ფსიქოლოგი მაგისტრი და სარეაბილიტაციო ცენტრ ნებას დამფუძნებელი და თერაპიული მიმართულების ხელმძღვანელი. გამარჯობა თამაზ. გამარჯობა ნიკოლოზ. როგორ ხარ? დღეს ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ გავაკეთოთ პოდკასტების სერია, ანუ რა სადამდეც მივალთ, ალბათ ბევრი იქნება ეს პოდკასტების სერია და ეს შეეხება დამოკიდებულებას. დამოკიდებულება ძალიან რთული ფენომენია და განსაკუთრებით საქართველოში, რას გულისხმობს ნარკოდამოკიდებულებას. ნარკოდამოკიდებულება არის ისეთი სენი, რომელმაც ფაქტიურად გაანადგურა საქართველოს ქმედით უნარიანი მოსახლეობის ძალიან დიდი პროცენტი და ეხლაც მიდის ეს განადგურება და სამწუხაროდ ამაზე ძალიან ზდუმს საზოგადოება. ნუ სადღაც გამონათებები არსებობს, რაღაცა მედიები იტყვიან, რაღაცა შოუებს გავაკეთებთ და შემდეგ დამთავრდება ეს პროცესი და გაქრება. მერე ვიღაცა თუ ფატალური შედეგით არ დამთავრდა ვიღაცისთვის, მანამდეც აღარავის აღარ გვახსოვს, მაგრამ ნუ ფაქტია, რომ ძალიან რთულია ქვეყანაში და ძალიან რთულად მიმდინარეობს ეს პროცესი. გადაცემას სანამ დავიწყებდით, აი პოდკასტისთვის სანამ მოხვიდოდი, ძალიან ბევრი ინფორმაცია მოვიძიე ამაზე, რომ აი კარგად შევსულიყავით დიალოგში და თემა გაგვეშალა და სტატისტიკები ვნახე და სტატისტიკები გამოვითხოვე და ოფიციალურად რომ რაღაც საყველპურო თემად არ მეთქვა და ამბავი და უცებ მივხვდი რომ რაში მჭირდება სტატისტიკა. სტატისტიკა არის ქუჩაში რო გამოვედი, იქ არის სტატისტიკა. სამსახურებშია სტატისტიკა. ესეთი ადამიანები ჩვენს გარშემო არიან, რომლებიც არიან არაფხიზლები და რომელთან საშველი არ არის. და არსებობს ესეთი მითები, რომ всё, გამოსწორებული, წამალ დამოკიდებული, ანუ ნარკომანი არ არსებობს. ხო და მე მინდა რომ დღეს დავანგრიოთ ეს მითები და დავიწყოთ პირველ რიგში სულ თავიდან. რა არის დამოკიდებულება? ზოგადად რა არის ნარკოდამოკიდებულება? კარგი, სანამ ბოდიში ცოტა გამიგზავნე. სანამ გადავიდოდით მაგაზე, ის გამახსენდა Discovery-ზე რო გადაცემა იყო. მითების და ლეგენდების დამანგრევლები გახსოვს? ხო, კარგი გადაცემა იყო სხვათა შორის. როგორ ერქვა არ მახსოვს ინგლისურად. ესეთი ულვაშებიანი კი, კარგი, კაი კაცი. მაგრამ მომწონდა. დავანგრიოთ მითები, დავანგრიოთ. ხო და დავანგრიოთ. ოღონდ დავიწყოთ დამოკიდებულებიდან. რა არის დამოკიდებულება? ხო, მოდი დავიწყოთ ახლა ყველაფერი და ამ ლაპარაკში და ამ პოდკასტების ნიადაგზე გამოირკვევა თავისით, არის თუ არა ყოფილი დამოკიდებული, დაავადება თუ არაა დამოკიდებულება, დაავადებაა თუ არა, გენეტიკურია ეს თუ შეძენილია, ამ ყველაფერს ჩვენ დროთა განმავლობაში, შეიძლება დღეს არ მივიდეთ რომელიმე ამ ყველას ამის პასუხზე. ხო, დღეს ვერ მივალთ. და შევეცდებით, რომ რამოდენიმე პოდკასტში გამოიკვეთოს თავისით მე და შენი დიალოგიდან გამომდინარე ის იმ კითხვებზე პასუხები, რომელიც აინტერესებს საზოგადოებას და ჩვენთან აი აქ მე და შენ ურთიერთობაში, აი აქ ამ ველში გაჩნდება რა. იცი რა არის, მე მგონია რომ ჯობია რომ იყოს ეს რეზონანსული თემა, ამ პოდკასტმა რაღაცები დაძრას, ამ პოდკასტს მშობლებმაც უნდა უყურონ, იმიტომ რომ აუცილებლად გვექნება ლაპარაკი პრევენციებზეც. და მგონია რომ ეს ისეთი პრობლემაა ქვეყანაში, რომ აი კარდაკარ უნდა დავდიოდეთ და უნდა ვლაპარაკობდეთ ამაზე, ვლაპარაკობდეთ ამ პრობლემაზე და უნდა დავიწყოთ ამის გადაჭრა, იმიტომ რომ იღუპება საზოგადოება რეალურად არაფერს არ ვამუქებ, არც დრამატიზირებას არ ვუკეთებ, რეალურად ქუჩაში რო გამოხვალთ ადამიანებო, გაიხედ, გამოიხედეთ გარშემო და მიხვდებით რა ხდება. კი. მოდი დავიწყოთ დამოკიდებულებიდან, ძალიან გაგვიგრძელდა ეს ემოციური საუბარი. კარგი, დავიწყოთ რითი? რა არს ნიშნავს? პირველ რიგში მინდა მადლობა უთხრა ყველა იმ ადამიანს, ვინც დამოკიდებულებასთან ასე თუ ისე ხელჩართულ ბრძოლაშია, ესენი არიან თერაპევტები, ფსიქოთერაპევტები, ანონიმური ალკოჰოლიკების და ანონიმური ნარკომნების ჯგუფები, ესე ვთქვათ, NA-ის ჯგუფები, მინდა ყველა იმ ადამიანს უთხრა, ძალიან დიდი მადლობა გამოვხატო იმ ადამიანის მიმართ, ვინც ამას აკეთებს და მართლაც რომ კარდაკარ დადიან და მეც ერთი პერიოდი დავდიოდი კარდაკარ და ნუ ეს გმირობის ტოლფასია ეხლა. კი, და მე მინდა ყველა ადამიანს მადლობა უთხრა ამ ადამიანებს. მოკლედ, ეხლა გადავიდეთ იმ თემაზე, რასაც უშუალოდ რისთვისაც აქ ვართ მე და შენ. დავიწყოთ დამოკიდებულებით. დავიწყოთ დამოკიდებულებით. ჯერ მოდი უცბად გავაანალიზოთ, აი ესე გავიგოთ, რა ხდება ადამიანის ტვინში. რა არის დამოკიდებულება საერთოდ, აი რა ხდება ადამიანის ნეირომეცნიერების დონეზე, რო ვთქვათ რა. ტკივილი არის ორნაირი. ფიზიკური და ემოციური. ორივე ტკივილის დროს, ეს მაგალითად იქნება დანის ხელში შეჭობა, ლურსმანზე ფეხის დაბიჯება შემთხვევით, ხელის გაჭრა, დაგეწვა შეიძლება ხელიც ხელუთოზე ან ტაფაზე ან რა ვიცი. ანუ ტკივილი. ტკივილი, ანუ ფიზიკურ ტკივილ. ფიზიკური ტკივილი. ეს იქნება ფიზიკური ტკივილი თუ ემოციური ტკივილი, როდესაც მაგალითად ბავშვი განიცდის, რომ დედამ დატოვა სადღაც, ან მიატოვეს ბავშვი, ან ემოციური ძალადობა ბავშვზე, მოდი ფიზიკურს ეხლა აღარ ვეხები რა, რახან ფიზიკური გვაქვს. ნუ დასრულ ასაკშიც ადამიანი, მნიშვნელობა არ აქვს, მაგრამ ბავშვს იმიტომ ვამბობ, რომ ბავშვობაში უფრო მოწყვლადია ბავშვი ესეთი ტკივილების მიმართ, როგორიც არის მიტოვებულობის გრძნობა, როგორიც არის არ მიღება. არ მიღება, კი, ძალიან ბევრი შესატყვისი აქვს ინგლისურ ენაზე რა. უარყოფილი ბავშვი და ასე შემდეგ. იმიტომ რომ დიდობაში მაინც ვსწავლობთ მერე მექანიზმებს და აი მექანიზმებზე ცოტა ხანში გადავალ რა, რომლებიც გვაშორებენ ამ ტკივილისგან. მოკლედ, ამ ემოციური ეს ტკივილი თუ ფიზიკური, ამ ტკივილის დროს ჩვენს ტვინში ზუსტად ერთი და იგივე ნაწილი გამოსცემს სიგნალს. ერთი და იგივე ნაწილში, ერთი და იგივე ანუ აღვიქვავთ ტკივილს ერთი და იგივე ნაწილი. ხო, ფიზიკურსაც და ემოციურსაც. ტვინის ერთი უბნიდან მოდის ეს ყველაფერი, ერთი და იგივე უბნიდან. ეხლა ვნახეთ რისი კითხვა მინდა. როცა გტკივა მაგალითად კბილი შენ, ხო. ან თავის ტკივილი გაქვს, რას აკეთებ? წამალსვა. წამალსვა. და რა შვება ამ დროს? გივლის, ხო? გივლის, კი. ეხლა მე შენ დაგისვე პიროვნულ კითხვას შენ. ხო შეიძლება? კი, როგორ არა. მე ვიცი რომ შენ გაქვს შაკიკიც. კი. თავის ტკივილის ხშირი ის გაქვს რა. სტუმარია ჩემი თავის ტკივილი. და ნათქვამი გაქვს შენ ჩემთვის რომ ხშირად როცა შაკიკი მაქვს, შეიძლება რაღაც უნდა ვიწვე სიბნელეში და თუ ძალიან არ მივლის, ვდგები და მივდივარ სადღაც მოლში და ვიწყებ რაღაცეების ყიდვას, თვალიერებას და დაკავებული ვარ აი ამ და ასე თუ ისე გადის, კი. და ასე თუ ისე გადის. იმიტომ ყურადღება გადამაქვს. ხო, ყურადღება გადამაქვს. ზუსტად იგივენაირი დამოკიდებულებაა შოპაჰოლიზმი, როგორიც არის მაგალითად ალკოჰოლიზმი, ან ვორქაჰოლიზმი, ან ეხლა ვიტყვი ალკოჰოლდამოკიდებულება, ან სამსახურზე დამოკიდებულება, ან რაღაცა ნივთების შეძენაზე დამოკიდებულება. ზუსტად დამოკიდებულება. იგივენაირად ახშობს იმ ტკივილს, იმ უბანს, როგორც ტკივილგამაყუჩებელი. ვისაც ასწავლეს ამ ტკივილთან დარჩენა ბავშვობაში მაგალითად და ვისაც არ ასწავლეს, ვისაც ასწავლეს იყო გაუმართლა, რახან ესეთი მშობლები ყავდა, ვისაც არ ასწავლეს, იმას არ გაუმართლა უბრალოდ. და ვსე, მეტი არაფერი. და ანუ დამოკიდებულება ჩნდება იქიდან, რომ არ არის გადალახული ადამიანში რაღაც პრობლემები? რაღაც პრობლემები. რაღაც პრობლემები, მოდი ესე დავარქვათ, პიროვნული ზრდის ამოცანები, რომლებიც არ არის გადალახული. ანუ ეს მე რო ვიზრდებოდი ესეთი მარტივი ესეთი ხო ეს მარტივი როგორც ესე მარტივად ვლაპარაკობთ, ისე რთულად არის ეს ყველაფერი აღსაქმელი, დასაჯერებელი, მისაღები, შესასიცხორცებელი, მოდი ესე გათვიცნობიერება ვერ როგორ ჩნდება დამოკიდებულება? მოდი ჯერ ვიტყვი რა არის დამოკიდებულება. ოკეი. დამოკიდებულება არის წარუმატებელი მცდელობა, დავიკმაყოფილო ემოციური მოთხოვნილებები. ეხლა მოდი ვთქვათ რა არის ემოციური მოთხოვნილებები. არის ბაზისური ემოციური მოთხოვნილებები. პირველი, ეს არის დაცულობის და სასურველობის მოთხოვნილება. ეს რას ნიშნავს? ბავშვი რომ იბადება, ძალიან კარგად იყო მუცელში, ყველაფერი კარგად ქონდა და უცბად გამოდის საერთოდ სხვა მდგომარეობაში, სხვა გარემოში, სხვა ვითარებაში. და მისი პირველი ამოცანაა, წეღან რო ვთქვით, პიროვნული ამოცანა, გადასაჭრელი. პირველი კრიზისი არის ის, რომ თავს ცოტა დაუცველად გრძნობს. და ხო, მაგრამ ამას ხო ვერ აცნობიერებს. რა თქმა უნდა, ვერ აცნობიერებს, მაგრამ მშობელი მას უნდა მოეხმაროს, რომ ბავშვმა საკუთარი თავი იგრძნოს დაცულად და სასურველად. ანუ პირველი ის რომ არ გაჩნდეს დამოკიდებულება. ხო. ამიტომ საჭიროა რომ თავი ვაგრძნობინოთ ბავშვს დაცულად და სასურველად. სასურველად. ეს რომ ვაგრძნობინო მე ადამიანს, მე თვითონ უნდა მქონდეს დაცულობის განცდა და სასურველობის განცდა. გასაგებია, ხო? ისე მე ვერ მივცემ ადამიანს დაცულობას, თუ მე ჩემ თავს ვერ ვგრძნობ დაცულად. რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა. ეს პირველი ბაზისური ემოციური მოთხოვნილება არის. ესე ქვია ინგლისურად. Secure attachment, ანუ დაცული შერწყმა. ანუ რო ვიბადებით, ჩვენ პირდაპირვე სამყარო გამპირობებულია ისე, რომ მე მჭირდება სიმბიოზური ურთიერთობა. რატო? მე რო დავიბადე, როგორც ჟირაფი დაიბადება საფარიში, გადმოვარდება უცბად ძალიან სიმაღლიდან ალბათ, არ ვიცი, ჟირაფი მაღალია. და ეგრევე ლომს გაურბის, ხო, პატარა ბავშვი ეგრე ვერ იზავს. ხო, ანუ პატარა ბავშვი პირდაპირ დამოკიდებულია, ანუ სიმბიოზურ ურთიერთობაშია დედასთან. ანუ დედა რო გაწიო, ბავშვი მოკვდება. პირდაპირ დედა თუ ვერ გრძნობს თავს დაცულად და სასურველად, ანუ ბავშვთან ყალიბდება იგივე ანუ დაუცველობის და არასასურველობის განცდა? ხო, მანდ მივდივარ რა. ანუ ბავშვს აუცილებლად ბავშვს ჭირდება სიმბიოზური ურთიერთობა, ანუ შერწყმა. და ეს შერწყმა უნდა მოხდეს ძალიან სათუთად, ისე რომ ბავშვმა თავი იგრძნოს სასურველი და რომ ის დაცულია. გასაგებია. ბევრი კვლევაა უკვე 21 საუკუნეა, ძალიან ბევრი კვლევაა, ძალიან ღრმად ჩავიდა ფსიქოთერაპია, ადამიანები უჯრედულ დონეზე იკვლევენ უკვე ადამიანებს გენეტიკურად გადმოცემულ ტრავმებზე და ტრანსგენეტიკური და ტრანსგენერაციულ ტრავმებზე და ტრავმებზე მიდის უკვე საუბარი. აი ეხლა ერთი კითხვა გამიჩნდა. აი ეხლა სიტყვაზე გვიყურებს დამოკიდებულის მშობელი ან თვითონ დამოკიდებული და ფიქრობს, რომ რა შუაშია ეს. მივალთ მანდამდე. რაღაცა ხო არის შუაში. ხო და ნელ-ნელა უნდა მივიდეთ მანამდე, რა არის შუაში და რა არ არის შუაში. იმიტომ რომ დამოკიდებული ადამიანი თუ მიყურებს და თავის თავთან მარტო დარჩება და დაფიქრდება და გაახსენდება თუ როგორი საშიშია ნარკოტიკის გარეშე ცხოვრება, ის ადამიანი, ვინც ამას არ აღიარებს და მუდმივად გადაგდების პროცესშია და ისევ ახლიდან დაწყების პროცესშია, აი ეს განცდა, რომ მე მეშინია ნარკოტიკის გარეშე, ვაიმე რა მომივა, ზუსტად აი ამ დაუცველობაზე არის. ანუ არ არის დაცულ გარემოში, საკუთარ თავთან? ნახეთ, აქ საყრდენი საკუთარი თავში შიგნით არის, დაცულობა გარეთ კი არ არის, რახან დაცულობა არის შიგნით. მშობელი ბავშვს უნდა მოეხმაროს, რომ დაცულობის განცდა ამ თავის საყრდენი ქონდეს შიგნით ამ ბავშვს. ზუსტად ეს გარე საყრდენები გვიშვება იმას, რომ მიდრეკილი ვხდებით დამოკიდებულებაზე. ხო, რაღაც დამოკიდებულებას. ხო. ეს ერთი და უმნიშვნელოვანესი ბაზისური ემოციური მოთხოვნილება. ეს ყოფილა დაცულობის და სასურველობის მოთხოვნილება. ეხლა მეორე ბაზისურ მოთხოვნილებაზე გადავიდეთ, ოღონდ ემოციურზე, არავის არ აერიოს აქ, იმიტომ რომ არის კიდევ მაგალითად მასლოუს პირამიდა, რომელიც არა მხოლოდ ემოციურ მოთხოვნილებებზე, არამედ ფიზიკურ მოთხოვნილებებს არის ჭამა, სმა და ასე შემდეგ. მეორე ბაზისური მოთხოვნილება არის ათენტურობა. ათენტურობა. და რა არის ეს ათენტურობა? თავისუფლად გამოვხატო ჩემი ემოციები, გრძნობები და ფიქრები. მაგალითად, ჩვენ ვიზრდებით საზოგადოებაში, სადაც მე მაგალითად რო მეშინოდა ზღვაში ჩასვლა, იმიტომ რომ მედუზების მეშინოდა ბავშვობაში, მამა ჩემი მეუნებოდა, რომ რა იყო ჩმორი ხარ ისე გეშინია. ანუ გასაგებია. რა კაცი არა ხარ ისე გეშინია, ჩამოდი რა. ყველას გვითქვი, მეც მithქვია ჩემი შვილი, რა იყო რა კაცი არა ისე გეშინია. აქ ბავშვს როგორ ესმის ეხა შეხედეთ. ანუ ეს კომპლექსია. მე კაცი ვარ და მე მეშინია. ესე იგი, მე რაღაც მჭირს ეგ ერთი. იმიტომ რომ მამა მეუნება არ უნდა გჭირდესო. შიშარა ხარ. შიშარა ვარ თუ რა ვარ, მაგას მნიშვნელობა არ აქვს იმ დროს ჩემთვის იმ აქ იმ რას მნიშვნელობა ნახე. იმას, რომ ჩემთვის ავტორიტეტი ფიგურა, რომელიც ჩემთვის იმ დროს ბავშვობაში სრული ჭეშმარიტებაა, მამა. ხო. მეუბნება ესეთ რამეს, რომ კაცებს არ ეშინიათ და მე კაცი ვარ და მე მეშინია. ესე იგი, რაღაც აი ჩემში არის რაღაცა არასწორი. ხო, ჩემში არის რაღაც არასწორი, ეს კომპიუტერული ტერმინი რო არის, ბაგი არის რა, რაღაც დაბაგული ვარ რა, რაღაც ბაგი ვარ. ხო, არასრულფასოვანი ვარ. ხო, მანდ მივდივარ, არასრულფასოვანი ვარ რაღაცნაირი ვარ, ეგ ერთი და მეორე, რამდენჯერაც შიშს ვიგრძნობ, მამამ ეს არ უნდა დაინახოს, თორე მამა უარყოფს მე და მასთან აღარ მექნება დაცული შერწყმა, ანუ ან დედასთან აღარ მექნება ეს დაცული შერწყმა. და ამ დროს იყალიბებ არასრულფასოვნების კომპლექსს. ის რომ ერთი რომ არასრულფასო, მოდი ესე ნუ დავარქმევთ სახელებს, იმიტომ რომ შეიძლება ავცდეთ მაგ იმეებში რა ტერმინოლოგიაში, ამიტომ არასრულფასოვნების განცდა მაქვს, რომ არ ვარ სრულფასოვანი, ეგ ერთი და მეორე, რომ მე მუდმივად მიწევს ამ შიშის დამალვა. და აბა ეხლა მე გკითხავ როგორია ისე ცხოვრება, როცა შენ რაღაცის გეშინია და სამყაროს უნდა მოიჩვენო, რომ არ გეშინია. ხო. და ვერ ლახავ ამ შიშებსაც ვერ ლახავ. და ვერ ლახავ, იმიტომ რომ ნუ ჩვეულებრივი ამბავია რა, გეშინია რაღაც. ხო, რაღაცის გეშინია სულ. შიშები გვმართავენ ზოგადად. ხო. შიშარას. ანუ შიშარასგან და მამაცისგან ერთი რაღაცა არის. აი სადაც ეხლა მივალ ზუსტად რა და რა ანსხვავებს ამ ორ ადამიანს. ის რომ შიშარა დგება და გაურბის ამ შიშს. და მამაცი თვალებში უყურებს ამ შიშს. რჩება ამ შიშთან ერთად. ხო, ის გამახსენდა. აი ზუსტად ესეთი ძალიან ძლიერი და ფილოსოფიური ტიბეტური წიგნი არის სიკვდილზე და სიცოცხლეზე, სადაც ესეთი სიტყვები არის. რაც არ უნდა აკეთებდე, არ გაექცე ტკივილს. დარჩი ტკივილთან. რატო ეხა? ზუსტად როცა გაურბიხარ ტკივილს, ის უფრო მწვავდება. ხო, რა თქმა უნდა. და ის უფრო ბევრდება. ბევრდება. და ზუსტად ეს არის ნარკოდამოკიდებულებაც. რაც უფრო გაურბიხარ, ნებისმიერი დამოკიდებულება, რაც უფრო გაურბიხარ, მით უფრო მეტი და მეტი გინდა. ძალიან კარგი ფსიქოთერაპევტი, ექიმი და მწერალი არის ესეთი მატე გაბო, რომელმაც ძალიან მაგარი წიგნი დაწერა, ესე ქვია, ამ დამოკიდებულებაზე და რატო არის ძალიან მაგარი წიგნი დამოკიდებულებაზე? იმიტომ რომ ნამდვილი ადამიანების, რეალური ადამიანების რეალური მაგალითებია მოყვანილი. და ესე ქვია The Realm of Hungry Ghosts, ანუ სახელმწიფო მშიერი ადამიანების არა, ghosts, მშიერი მოჩვენებების სახელმწიფო. ნუ realm რა. ანუ ეხლა ჩვენ ვცხოვრობთ მშიერი მოჩვენებების სახელმწიფოში? <laughs> დაახლოებით, ხო, ეს ბუდისტური ის არის, რა ქვია, მიმართულება. ნუ ბუდიზმში არის ეს მშიერი მოჩვენებები, რომელიც აი რა არიან, იცი რომ ვერ ამოივსებიან რა, აი ეს ნარკოტიკიც ეგ არის, რომ რამდენიც არ უნდა მიიღო, ვერ ამოავსებ ამ დაუცველობის, არასასურველობის განცდას, ამ ხო, მაგრამ რაღაცა დროის მონაკვეთში ხო ამას გავიწყებს ეს ყველაფერი. ზუსტად მაგ კითხვას ვსვავთ ჩვენ თერაპიაში. რა რისთვის იღებ ამას? ანუ აი რა შვებას გრძნობ? და არა ის რომ ნარკომანი საიდან მოვიდა, აი რა შვებას გრძნობ მაგ დროს. ანუ და თუ ნარკოდამოკიდებული რემისიაშია და. მოყვება თერაპიაში, აუცილებლად მიდიხარ აი ამ მოთხოვნილებასთან, რომელიც არის დაუკმაყოფილებებელი ემოციური, ეს არის დაუცველობის განცდა და ეს არის არაათენტურობა. ანუ მე არ მაქვს თავისუფალი უფლება გამოვხატო ჩემი გრძნობები და შინაარსები. ანუ არა ხარ ავტონომიური. ავტონომიურობაზე ეხლა გადავალთ. ავტონომიურობა თავისთავად რა არის? არის მე რომ რაღაცა ინიციატივები მაქვს ბავშვობაში და მე რომ მე თვითონ მინდა რაღაც გავაკეთო, რამ 3 წლის რო ვარ, ხო? მაგ დროს მე უნდა ვიცოდე მინიმუმ რომ სათამაშოებს მოვყრი, მე ის უკან ჩავალაგო. გასაგებია. ხო? მე უნდა ვიცოდე ჩემით 3-4 წლის ასაკში რაღაცა რა არის რაც 3-4 წლის ბავშვმა უნდა იცოდეს, შეგვიძლია ერთად მოვიფიქროთ, ხო? აი მაგალითად, ჩემით გარშოგზე დაჯდომა უნდა ვიცოდე, შეიძლება ჩემით ტუალეტში სიარული უნდა ვიცოდე და იქ ჰიგიენა უნდა ვიცოდე უკვე. უკვე ნუ უნდა ვსწავლობდე. ტკბილებს უნდა ვიხეხავდე, რა ვიცი. რაღაც მსგავს უნდა ვაკეთებდე. პირს უნდა ვიბანდე. ჩემით. ჩემით. რაღაცა 7 წლის ასაკში უკვე უნდა შემეძლოს პურზე მაღაზიაში ჩასვლა. ხურდის მოტანა სახლში. რაღაცა, ხო, ნუ რაღაცა უნდა უკვე შემეძლოს რა, ეგეთი რაღაცეები. ანუ ავტონომიური უნდა ვიყო რა. და ესეც უმნიშვნელოვანესია. რატო? იმიტომ რომ დღევანდელ მშობლებს აი იქიდან გამომდინარე, რომ მათ არა აქვთ დაცულობა, არა აქვთ აი ეს დაცულობის განცდა და ავტონომიურობის განცდა, არა აქვთ კრეატიული აზროვნება და მორგება, აი ბავშვებსაც არ უშვებენ. სხვათა შორის, წინა იმაში, ჩემ თაობაში უფრო მეტი იყო, ანუ ავტონომიურობა, ეხლა შენ რასაც ლაპარაკობ, მშობელს უფრო ის ყავდი, თავისუფლად მიშვებული, ნუ მიშვებული არა, ანუ დამოუკიდებლად რაღაცების გადაწყვეტას მასწავლი და ყველაფერში არის, ნახე, მობილურები არ ქონდა და ანუ კონტროლიც არ იყო. ნახე, მანდაც აი ნახე, ორ უკიდურესობაში არ უნდა გადავარდეთ, უნდა იყოს ზღვარი ყოველთვის. ხო და დღეს რასაც უყურებ, მე არის ძალიან, აი დედები განსაკუთრებით, აი ეს შვილი წავიყვანე, ეს შვილი გამოვიყვანე, მანქანაში ჩავსვი, არ შეცივდეს, არ გაცივდეს, შენ გენაცვალე, შენ შემოგევლე. ეხლა ფეხბურთი ჩვენი თაობის მშობლებზე და ანუ ჩვენ როგორი მშობლებიც ვართ, ჩვენც ეგეთი მშობლები ვართ რა. კი. კი, ხო და ეს არის რომ ავტონომიურობას უკარგავს ბავშვებს და რა ადამიანს ვიღებთ? შეხედე, ადამიანი რომელიც დაუცველი, ეს სამივე პირობა როცა და ანუ ეხლა უფრო ყალიბდება დამოკიდებულება? ყოველთვის იყო დამოკიდებულება, ყოველთვის იქნება, არის ეხლა და ყოველთვის იქნება. ამასთან რატომ? იმიტომ რომ დამოკიდებულება არის მოთხოვნილებების დაკმაყოფილების წარუმატებელი მცდელობა, კიდევ ერთხელ ვამბობ. ეს არის გამკლავების მექანიზმი. ეს არის გამკლავების მექანიზმი, უბრალოდ წარუმატებელია, თორე იმ დროს შენ გაძლევს იმ შვებას და ხსნას, რასაც ეძებ. გასაგებია. იმ დროს წარმატებულია, მაგრამ წარუმატებელს რატომ ვამბობ? ისი ხანგრძლივ პერიოდში ეს ქცევა შენთვის საზიანოა და დამანგრეველია. ხო, long run-ში დამანგრეველია. ხო, შენ ამაზე ვერ ამბობ უარს, ზუსტად ეს არის დამოკიდებულება. ანუ მე ვიკმაყოფილებ ჩემ ემოციურ მოთხოვნილებებს, მაგრამ სინამდვილეში ეს არის ილუზია, ანუ აი ამ მშიერი მოჩვენებების კვება, რომელიც არ არსებობს. არ არსებობს რა, უძიროა. აი მოდი ჩემ თავზე ვიტყვი რა. მაგალითად მე სანამ პირველად ნარკოტიკი მოვიხმარე, მანამდე სულ მქონდა მუდმივად დაუცველობის განცდა, მუდმივად რაღაც არასასურველობის განცდა და ავტონომიურობა არ მქონდა. ხო და რისი გეშინოდა? ეს რისი მეშინოდა? აი რატო იყავი დაუცველი? ურთიერთობაში ვიყავი და მეშინოდა რომ არ დამშორებოდა, მეშინოდა რომ არ მოვეყვარებოდი, არ არასასურველი ვიქნებოდი და ვიწყებდი თუ მე არასასურველი ვარ, მაშინ მე რას ვიზავ? ისე ვიზავ რომ დავჭირდე. და ურთიერთობაში შევდიოდი ისე რომ ვჭირდებოდე. საჭირო კაცი საჭირო კაცი გავხდი. ხო. მერე როგორია აბა, როცა თავი მიგაჩნია რომ არ ხარ სასურველად და მუდმივად უნდა ჭირდებოდე. ხო და რატო მიგაჩნია? რატო მიგაჩნია? არაფერი არა, საკუთარი შვილი არ გჭირდება მუდმივად. მართლა მაინტერესებს რატო გიჩნდება ეგ რომ არა ვარ სასურველი? ბავშვობიდან მოდის ეგ ყველაფერი. არა და იდეაში ხო ადამიანი გეუბნება მიყვარხარ, გეფერება, ზრუნავს, მაგრამ შენ მაინც მიგაჩნია თავი არასასურველი. მიყვარხარ, ნახე, მიყვარხარ არის სიტყვა. რაღაცა ზედაპირული სტრუქტურას წააგავს, მიყვარხარ, მაგრამ მიყვარხარ უკან. რა ქცევებია, რა რწმენებია, რანაირად გავიგო, რომ მე შენ მე გიყვარვარ. ზრუნავს შენზე მაგალითად. ზრუნვაც იგივეა. მე შეიძლება ვზრუნავდი ადამიანზე, მაგალითად შეიძლება რომ ადამიანს საჭმელს უკეთებდე, რაღაცა, მაგრამ ის მაინც გრძნობდეს თავს არასასურველად. აი საჭმელს უკეთებდე, ცოლი არის რომ უთავებს საჭმელს უკეთებს რაღაცა, რაღაც ფიზიკური შეხება აქვს მასთან. მაგრამ მაინც ქმარს გონია რომ ღალატობს. ხო, ძალიან კარგი წიგნი არის, სიყვარულის ხუთი ენა ქვია, ყველას ვურჩევდი რომ წაიკითხოს, იმიტომ რომ ჩვენ განსხვავებული ოჯახებიდან მოვდივარ და განსხვავებული ფასეულობები გვაქვს და ყველა სიყვარული სხვანაირად გვესმის. ეგ ერთი. მეორე, აი მოდი ესეთ მაგალითს მოვიყვან ეხლა რა, ორი ტყუპია, ტყუპი ძმები არიან, მოგიწიოთ რომ მოვიწყდე რა. ტყუპი ძმები არიან. ეს არის დენიელ გოლემანის ემოციურ ინტელექტში ეს ადგილი რა, ეს კვლევა არის ჩატარებული. და ერთი ძმა თავს სასურველად გრძნობს, რო გაიზრდება, მეორე არა. და რა ხდება? ანუ გადაღებულია დედას აკვირდებოდნენ ყველაფერზე რა, ანუ კვლევა იყო ჩატარებული. ერთი მამა გაშორებული იყო და დედას გავდა ერთი ტყუპი და მეორე ტყუპი მამას. და ეს დედა დედას ვისაც გავდა, რომელიც გავდა იმას ჩვეულებრივად უწმინდავდა ის რომ მოისაქმებდა და ეს რომ მოისაქმებდა ცოტა ესე ზიზღით უყურებდა რა, ანუ არაცნობიერად. ხო, და დაილექა ეს და ამან იფიქრა რომ მე რაღაც არასწორ ვშვები, არ უნდა ვშვებოდი, არ ვარ სასურველი. აი საიდან წამოვიდა რა? რა საინტერესოა, რა დაუჯერებელია და რა საინტერესოა მეორე მხრივ, ხო? და ეს ქალი გეუბნებოდა მიყვარხარო, მაგრამ აი მიყვარხარ და მისი სინამდვილე, ანუ არაცნობიერად გამოხატული აი ის არაცნობიერი ჟესტიკულაცია, ბავშვმა ეგრევე სარკისებური ნეირონებით ეგრევე ოპ, აი ნახა და მიხვდა რომ ოპა, მე არ ვარ სასურველი. და ნუ მერე რა განუვითარდა, მე მგონი მაგ დამოკიდებულებაზე არის მანდაც ეს ისა რა. ძალიან კარგი წიგნი ემოციური ინტელექტი, ყველას ვურჩევ რომ წაიკითხოს, ძალიან გასაგებ ენაზე წერია. შუა შეჯამება რო გავაკეთოთ, დამოკიდებულება ჩნდება მაშინ, როცა ჩვენ თავს ვთვლით დაუცველებად და არასასურველებად. არასასურველებად, ეგ ერთი. მეორე, როცა ავტონომიურობას გვართმევენ მშობლები, ანუ 17 წლის და 20 წლის ტიპზე რო იძახიან, ჩემი ბავშვი და ბავშვს არ გააკეთებინო, მე ვიზავ და 40 წლისაზე ამბობენ. დაჭირდება რო არის, აი, ანუ ავტონომიურობას რო ართმევენ ადამიანს, ეგ რას ნიშნავს, იცი? ესეც არაცნობიერად ამას დედა, მამა აკეთებს, ან დედა აკეთებს, ან მამა აკეთებს, ან ოჯახი აკეთებს, რომ ამათ განცდა აქვთ, რომ შვილი წავა ჩვენგან და მოდი დავაინვალიდიზიროთ. იმიტომ რომ ინვალიდი ვერსად ვერ წავა. რა თქმა უნდა. მაგას ვქვია დაინვალიდიზირება. ხო? კი. ანუ რას ნიშნავს, რომ გავხადოთ ეს ადამიანი არავარგისი, რომ ჩვენგან წავიდეს. ისე ვქნათ, რომ ავტონომიურობა შეუზღუდოთ და ჩვენზე იყოს მოწეპებული. ხო და რატო აკეთებენ? რა მეორე პოდკასტზე, ანუ თანადამოკიდებულება, სადაც შევეხებით ეს რაღაცა ძალიან როგორ იცი რომ როგორი სიტყვა არის, აი მოდაში რო არის, ხო იცი ის სიტყვა? ტრენდული. ტრენდული, ხო, ეგეთ სიტყვები მე არ ვიცი, ამიტომ ტრენდული სიტყვა ეს თანადამოკიდებულება, codependency-ს თერაპევტი ვარ, ეს ძალიან ხშირად მესმის ხოლმე. ყველა თერაპევტი სინამდვილეში თანადამოკიდებულების თერაპევტია, რო ურთიერთობის თერაპევტია, მე ურთიერთობა, რისთვის მივდივარ, ურთიერთობა არ ვიცი. ხო. თერაპია არის ურთიერთობისთვის. და პირველი ურთიერთობა, ანუ საკუთარ თავთან რო დავამყარო, ეფექტური ურთიერთობა, ზუსტად აი დაუცველობას რო ვგრძნობ, აი აქედან გამოსვლაც ეგ არის რა, რომ დამოკიდებულებიდან გამოსვლაც ესე ხდება, რომ მე საკუთარ თავთან დავამყარო ეფექტური ურთიერთობა, რომ მე სასურველი ვარ თურმე. საკუთარი თავის დაჯერება არის? დაჯერება არ არის, ანუ აქ რაღაცა შინაგანი ნაწილების ბრძოლა რო დავარქვათ რა, რაღაცა ნაწილი არის ბავშვობაში განდევნილი, არ მიღებული იქ იმ დროინდელი სოციუმისგან, დედისგან და მამისგან და რაღაცა მეორე ნაწილი, რომელიც სხვადასხვა თერაპიული განხრები სხვადასხვანაირად არქმევენ. ნუ ფროიდის ესეთი ფსიქოანალიზის ესეთი პიროვნების სტრუქტურის. კარტოგრაფიული ახსნა არის აი ეს რა, სუპერეგო, ანუ მშობელი, ჩვენ შინაგანი მშობელი, ისე გასაგებ ენაზე რო ვთქვათ, ეგო, ანუ შინაგანის დასრული, ესე რო დავარქვათ, ესე ერიკ ბერნი არქმევს ესე ეს, მაგრამ მეც აქ მოვიყვან, რომ ადვილად გასაგები იყოს, ვინც არაა შეხებული ამასთან და იდი, ანუ იგი შინაგანი ბავშვი, ასე ვთქვათ. და აი აქ ზუსტად ეს მიდის, რომ ავტონომიურობას რო ართმევენ ბავშვს, ეს შინაგანი ზრდასრული დაპატარავებულია ადამიანში რა, ანუ მიჯირყვნილი არის და ომი მიდის შინაგან მშობელსა და შინაგან ბავშვს შორის. შიგნით. შიგნით, ჩვენ შიგნით, ხო. და ამ ბრძოლის დამარეგულირებელი ნეგოშიეითერი უნდა იყოს შინაგანი ზრდასრული, რომელიც მიჯირყვნილია და მიპრესილია რა. სხვა რაღაც თერაპიაში ამას self-ს ეძახიან, ზოგ თერაპიაში ამას შინაგან ზრდასრულს ეძახიან, ეგოს ეძახიან, ნუ მოკლედ ბევრი სახელები შეიძლება შევხვდეს. აი ძალიან საინტერესოდ ხსნი და აი იცი სად რა ბევრი კითხვები მომდის რა პარალელურად, იმიტომ რომ რაც უცებ წამომივიდა, ანუ უიმედობა. ანუ ეხლა რასაც ლაპარაკობდი, დამრჩა შთაბეჭდილება, რომ ადამიანებს, რომლებიც არიან დამოკიდებული, რაღაცა მომენტში აქვთ უიმედობის განცდა, ანუ სადღაც ვარდებიან რაღაცა. ეგ უკვე არის როგორ იცი, პატერნები არის ჩამოყალიბებული რა, ერთი და იგივეს რო ვერ უმკლავდები 20 წელია. უიმედობა გეუფლება რა. ეხლა მე 12 წელი ვიბრძოლე და ბოლოში მეთქი ამის დედაც ვატირე, მოუკვდები და მოუკვდები. სახლში ავედი და განვაცხადე, რომ ვსო მე ავად მყოფივარ. ვსო ჩემგან ვაფშე არაფერი არ მიიღეთ ყველამ რომ მე მკვდარი. ეს იყო ეს უიმედობა იყო რა, ნუ უიმედობა იყო, ვსო, იმიტომ რომ რამდენჯერაც დავანებე თავი, იმდენჯერ დავიწყე. რამდენჯერაც დავანებე, იმდენჯერ ბიჭო ნებისყოფა მქონდა, ავდიოდი მაგალითად მონასტერში ვძლებდი, თვეები ვიყავი ფხიზელი. ჩამოვიდოდი თუ არა ნახევარ ერთ კვირაში ვიწყებდი მოხმარება. ციხეში ვმჯდარვარ რამდენიმე წელი, 10 თვე, 6 თვე, რა ვიცი, სხვადასხვა პერიოდებით და რო გამოვდიოდი კი ეგრევე ვიწყებდი. მესამე პოდკასტი აუცილებლად გვექნება და იმაზე, რა ქვია, სარეაბილიტაციო ცენტრების და მათ ფუნქციებზე და მათ დანიშნულებაზე, რომ ძალიან მნიშვნელოვანია. ეხლა რომ შევაჯამოთ საბოლოოდ დამოკიდებულება. კარგი, მაშინ ამ ორ ვერ მოვასწრებთ, რომ ორი ემოციური მოთხოვნილებას განვიხილოთ რა. როგორ არა? აუცილებლად, აუცილებლად. აუცილებლად უნდა განვიხილოთ თავიდან ბოლომდე ამ პოდკასტების დანიშნულება ის არის, რომ ყველაფერი ვთქვათ. ხო. ვიღაცეები გვეკამათნონ, ვიღაცეები არ გვეკამათნონ, ვიღაცებმა შეგვაქნონ, ვიღაცებმა არ შეგვაქონ. ჩვენ არ გვჭირდება აქ შექება, ჩვენ დავჯექით, რომ ეს პრობლემა სადღაცამდე გავხსნათ და დავიწყოთ ყველამ ერთად მოგვარება, თქვენც თუ დაგვეხმარებით ძალიან კარგია. ვაგრძელებთ დამოკიდებულების თემას რა, უფრო ემოციური მოთხოვნილებების თემას, საიდან ჩნდება დამოკიდებულება რა. მეოთხე ესეთი ემოციური ბაზისი, ხო ჩვენ ხუთ ბაზისურს გავდივართ, სამი უკვე ვთქვით, ეს არის დაცულობა, ავტონომია და ათენტურობა. ათენტურობა. ეხლა ვიტყვი მეოთხეს, ეს არის სპონტანურობა და თამაში. რას ნიშნავს ეს? ანუ დროს ტარება. მე და შენ ეხლაც. ხო. მაგალითად, როცა მივდივართ ერთად და ფეხბურთს ვთამაშობთ, ან დავდივართ გრიგოლეთში, სკუტერებით რო ვკატაობდით, იქ რა ქვია იმას, ატრაქციონებზე კატაობა, ეს ყველაფერი არის დროს ტარება. ხო, გართობა. გართობა, თამაში. აუცილებელია, მე მინდა მშობლებს უთხრა, რომ 6 წლის ბავშვს და 7 წლის ბავშვს არ უთხრათ, სადმე რო წაიყვანთ, გამოპრანჭავთ და ქორწილში მიიყვანთ სადმე ნათესავის. არ დაუწყოთ ჩხუბი, რომ რა იყო, სერიოზულად მოიქეცი, ამხელა კაცი ხარ, იმიტომ რომ ის ამხელა კაცი არ არის, ის ბავშვია ჯერ და ეს მისთვის სამყარო არის მხოლოდ ერთი რაღაცა, თამაში. ხო. ვსო, მეტი არაფერი არ არის. სკოლაშიც კი მაგას ვასწავლით. კი, მეც სკოლაში რო პირველად ბეტმენები მიმქონდა, მახსოვს ეხლა. თუმცა ჩვენ სკოლა აღარ იძლევა მაგის საშუალებას, რომ გათამაშოს 4-5 კლასამდე. ხო, არ უნდა ვითამაშოთ. ხო, არა, რაღაცა არის პერიოდი უკვე 8-9 წლის მერე უკვე უნდა შევიდეს აი ამ თამაშიდან გადავიდეს აი ამ სწავლის რეჟიმში რა, ფაზაში, ასე ვთქვათ. თუმცა თამაში კარგია. დროს ტარება აუცილებელია და ბავშვმა უნდა ისწავლოს დროს ტარება. რატო? იმიტომ რომ შემდგომში რო ის რო დასრული გახდება, გაიზრდება სამსახურში, ყველგან დაჭირდება სპონტანურობა, რაც არის თამაში, აი მაგალითად ფეხბურთელი რომ. პროცესში რაღაცა დრიბლინგს აკეთებს, ან ხო, ვიღაც კრეატიული აზროვნება რო ჩამოუყალიბდეს ადამიანს, ეს ყველაფერი არის თამაშიც. თამაშში შვება ამას ბავშვი. თამაში ბავშვი რასაც უნდა იმას შვება და მანდ ეხსნება კრეატიული გონება. ხო, ანუ სადამდე მივედით რომ და გეუბნება რა. სტუმრად მივიდათ 6 წლის ბავშვი მშობელთან ერთად და მშობელი ეუბნება მანქანაშივე, რომ ეხა იქ არ შემარცხვინო. არ შემარცხვინო, ცუდად არ მოიქცე ანუ ცუდად არ მოიქცეში რას ეუბნება? იცი არ ითამაშოო რა. ხო და ეს ესე იგი რა გამოვიდა? ბავშვი ესმის ესე რომ კარგად არ მოიქცე, ანუ ეს რა გამოვიდა, რომ მე ჩემს იმაზე რა ქვია რეპუტაციაზე ვზრუნავ და იმის ვაფშე ყველაფერი ფეხებზე ვკიდია. ვაფშე ვთქვი ბოდიში. ხო რა ვაფშე და ოგო ეგრეა რა, საერთოდაც მართლა ეგრე ხდება რა. ეხლა მინახავს რომ მეც მეჩხუბებოდი რომ არ იქცევი. მე ძალიან მეჩხუბებოდნენ. მაგ ყველას გვეჩხუბებოდა. დედა ჩემი სანამ მიმიყვანდა სადმე მეუბნეოდა რომ ეს არ გააკეთო, იმასთან არ მიხვიდე, ეს სათამაშო არ აკეთო. არა, მე ჩმორდებოდი და ესე ვიჯექი. ხო, მაგას ქვია, აი ნახე, ეგეც ძალიან კარგ რაღაცას შევი. და დედა ჩემი თვალს მოეფარებოდა თუ არა? ადაპტიური ბავშვი და პროტესტში წასული ბავშვი. ნუ ბავშვი, მე ვიყავ პროტესტში წასული ბავშვი. და რომელი ბავშვი, რომელიც ადაპტიურია. ეს არის ერთი მედალიონის ორი მხარე. ორი მხარე. და ეს არ არის თავისუფალი ბავშვი და რატო? ადაპტიური ბავშვი იმას აკეთებს, რასაც მშობელი ეუბნება და ბავშვი, რომელიც პროტესტშია, იმას კი არ აკეთებს, რაც თვითონ უნდა. იმის საპირისპიროს აკეთებს, რასაც მშობელი ეუბნება. ანუ იმას კი არ აკეთებს, რასაც მე მინდა. ანუ იმას ვაკეთებ, რაზეც მითხრეს, რომ არ გააკეთოო. ეს თამაში არის აუცილებელი რამ. ბავშვი თამაშით შეიცნობს სამყაროს. ანუ ჩვენ რო ვეუბნებით არ ითამაშო, მას ვეუბნებით არ შეიცნო სამყარო. არ იყო კრეატიული. არ იყო საკუთარი თავი. არ იყო საკუთარი თავი, ხო. იყავი ის, რასაც გეუბნები რომ იყო. ეს არის მეოთხე ბაზისური ემოციური მოთხოვნილება, რომელიც დღეს ვთქვით და ბოლოს ვიტყვი ეხა, ეს არის როგორ მინდა რომ ეს კარგად გადმოვცე. ემოციური და ფიზიკური საზღვრები და ანუ ეს არის მეხუთე. რეალისტური შეზღუდვები. ესა მეხუთე. აი ეგ ის არის რომ კაი არ ითამაშო, კაი ყველაფერზე ვათამაშე, მაგრამ მშობელი გეტყვი ბოლო-ბოლო რომ ანუ ყველაფერს ხო არ დავრთავთ ნებას კაცო. ანუ ბავშვს რა, ანუ აი ზუსტად აქ შემოდის ნახეთ მეორე თავზე რო დამალეწოს ეხლა ის ჩამოიყოს ვაზა და თავზე დამალეწოს. საკუთარი თავის კონტროლი რო შეეძლოს იმ ბავშვს, ანუ რაღაცა გადაცდა ზღვარს, უნდა უთხრათ. შვილო, შემოვიყვანოთ უკან საზღვრებში. აქ ამის იქ. ხო და როგორ შემოვყავს საზღვრებში? ანუ საერთოდ არ ითამაშოს კი არ ვეუბნებით. ითამაშო ოღონდ მოდი ეს ერთი საათით ითამაშე. აქ ამის მერე ან რა დრო დაუწესო, ერთი საათი ითამაშე. ერთი საათი უყურე ტელევიზორს, ერთი საათი ითამაშე. ერთი საათი ის გააკეთე რაც შენ გინდა. მაგრამ ის რო თამაშ შეყვა და ეხა მიდის ეს თამაში, ერთი საათი არ ყოფნის ამას. მესმის, აი ზუსტად ეგ არის, რომ შეზღუდვები უნდა შემოვიტანოთ აქ, ოღონდ რეალისტური. როცა ამეცადინებს მშობელი ბავშვს, ძალიან ხშირად მინახავს, ჩემს საახლობლოშიც და ზის პატარა ბავშვი მესამე კლასში, მეორე კლასში და ასე უნდა ისწავლო, ანუ ყვირილით. ხო. ანუ იმას თავი რო დავანებოთ თამაშის შეზღუდვას, აქაც ხო სწავლას უზღუდავ. რა არის, მან რას უზღუდავ? აი მაგალითად ვთქვათ რა, მათემატიკას აკეთებს და ნელა აკეთებს ბავშვი რა მათემატიკას რა, ანუ ზოგი ჩქარა აკეთებს, სწრაფი, ჩემი მეორე ნელი, ერთი ნელა ფიქრობს, მეორე სწრაფად ფიქრობს. და აი ამ ბავშვს რო უთხრათ ეხლა რომ შენ დებილი ხარ, რა ნელა, რატო აკეთებ ესე ნელა? ხო, დაახლოებით მათ მივედი. მეორე შევაქოთ, რომ რა მაგარი ხარ სწრაფად რო შვები. მათ ორივეს ეხლა ნახეთ რა ჩამოუყალიბდებათ. ვისაც შევაქებთ რომ სწრაფად რა მაგრა აკეთებ, ის იფიქრებს ესეთ რამეს. აჰა, ცხოვრებაში მე თუ დამჭირდა რამის ნელა გაკეთება, ესე იგი ის არ უნდა გავაკეთო. უნდა გავაკეთო სწრაფად. ყველაფერი უნდა გავაკეთო სწრაფად, რადგან შემაქონ. მინდა რომ დებილი ვიყო, აი ესე. შემაქონ. ხო, რომ შემაქონ. ადამიანს სჭირდება შექება. ამას უყალიბდება ესეთი რამე. მე ცხოვრებაში სიძნელეებს არ გავაკეთებ, იმიტომ რომ ნელა აკეთებენ დებილები და ყველაფერზე მე მგონი რაც გამომივა მარტო იმას გავაკეთებ. და ცხოვრებაში რას მიაღწევენ ეს ადამიანები? რომელი უფრო ხდება დამოკიდებული მათ ამ დროს? ნახე, აი როგორ კიდე უკვე დამოკიდებული ესე რომ ვთქვათ შეიძლება ორივე გახდეს, მაგრამ რაზე, ანუ აი ყოველთვის მეუბნებიან ხოლმე ესეთ რამეს, რომ აი ნარკოტიკს არ იკეთებს ან რაღაცა და ანუ აი ერთი ძმა არ იკეთებს და მეორე იკეთებს, ესეთ რამეს მეუბნებიან, კაცო ვეუბნები. არ იკეთებს შეიძლება ნარკოტიკს, მაგრამ რა დამოკიდებულება აქვს მას, ხო არ ვიცით. ესეთი ემოცია, აი რა ესეთი დამოკიდებულებები იწვევენ ფიზიკურ სიმპტომატიკამდე მიდის და იწვევენ დაავადებებს, როგორიც არის შაკიკი, როგორიც არის გულის დაავადებები, როგორიც არის კუნთების, სახსრების დაავადებები, ართრიტი, კუჭის დაავადებები, მოკლედ აი ყველანაირ ფიზიკურ დაავადებამდე ყველაფერი მოდის ემოციებისგან, გასაგებია. შევიწროვებული, მიჯირყვნილი, ესე ვთქვათ, რეპრესირებული ემოციები, რომელიც არის გამოუხატავი. და მე ამას ვეუბნები, რომ ამ ადამიანმა აი ეს ყველაფერი რო გამოეშვა, ნარკოტიკი ნახა. ზოგმა ეს ყველაფერი არ გამოუშვა, დაიტოვა და გადაუვიდა შაკიკში. შეიძლება რაღაც სხვა რა, დიახ, შეიძლება შაკიკში და ეგ ჩვეულებრივად შეიძლება ადვილად მოიხსნას თერაპიის შაკიკიც. ხო, არის კი, მაგალითად ვარჯიშები არსებობს, რომლებიც რაღაცა დონეზე მეხმარება და ეხლა უკვე ესეც დამოკიდებულებაა. ჩვენ შეგვიძლია რომელიმე ეთერში პირდაპირ გავაკეთოთ, პირდაპირ ეთერში გავაკეთოთ თერაპია. გამოვა, არ გამოვა და ესე ჩაწერილით შეიძლება, არ არის პრობლემა. ჩაწერილით შეიძლება, კი ბატონო. რას მოიტყუებით? არც არაფერს. საბოლოო ჯამში რო შევაჯამოთ დამოკიდებულება, მოკლედ. მოკლედ დამოკიდებულებას კიდევ ერთხელ ვიტყვი. ეს არის გამკლავების მექანიზმი, რომელიც ჩვენ შევიძინეთ ბავშვობაში და ეს არის წარუმატებელი მცდელობა დავიკმაყოფილო ჩემი ემოციური მოთხოვნილებები. ის მოთხოვნილებები, რომელზეც ჩვენ ეხლა ვილაპარაკეთ, გავაანალიზეთ და გავიარეთ. და კიდე რისი დამატება მინდა, რომ ეს არის მცდელობა გავექცე აი ამ რეპრესირებულ განცდებს, რომელიც მე განვიცადე ღრმა ბავშვობაში და ჩამოგიყანა. და იმის განცდა აღარ მინდა, არ შეიძლება ჩავკეტე ყველაფერი რო არ მახსოვდეს და პირიქით ზოგს არის რომ არ ახსოვს ბავშვობა, რო ეკითხები რა მოხდა ბავშვობაში, არ ახსოვს, ეს არის ანუ ჩაკეტილი აქვს მან. თუმცა გაიხსნება ოდესმე? აუცილებლად თერაპია, სწორი მიდგომა და ყველაფერი ჩვეულებრივად ან გაიხსნება ან არა. მოკლედ ეს იყო ჩვენი პირველი პოდკასტი, რასაც ქვია დამოკიდებულება მოკლედ აღვწერეთ და ეს პოდკასტების სერია გაგრძელდება, ძალიან ბევრი იქნება. თუ დაგაინტერესათ, რა ვიცი, გამოიწერეთ ჩვენი გვერდი, რა ვიცი, დაგვალაიქეთ, თუ რამე შენიშვნები გაქვთ, შეგიძლიათ კომენტარებში მოგვწეროთ. ჩვენ გვინდა რომ საზოგადოების ჩართულობა იყოს ძალიან დიდი და დავიწყოთ ამ პრობლემასთან ერთად გამკლავება რაღაცა პატარ-პატარა ნაბიჯებით. მადლობა, რომ გვისმენდით და გვიყურებდით. მადლობა თაზო. მადლობა თქვენც ვინც გვისმენდით და შენ ნიკა, დიდი მადლობა. და მადლობა სტუდია Dream Teams, რომელიც გვეხმარება ამ პოდკასტების ჩაწერაში. კახას, ზურას, რა ვიცი, ბევრ ადამიანს, ბიჭებს, ძალიან მაგარი ადამიანები არიან, მათ გამოთქვეს სურვილი, რომ ეს პოდკასტები ჩაგვეწერა და თუ საზოგადოება მიიღებს მონაწილეობას ამ პოდკასტის დახმარებაში, ჩვენ წინააღმდეგები არ ვიქნებით. მადლობა, ნახვამდის დროებით. მადლობა, ნახვამდის.